ამდრომდე უცნობიათ, როდის გადმოასვენებენ ავღანეთში დაღუპულ ქართველ ჯარისკაცს გიორგი კიკაძე გარდაცვლილი ორი დღის წინ იპოვეს. მანამდე კი რამდენიმე დღის განმავლობაში ის დაკარგულად ითვლებოდა. უცნობია ისიც, თუ რა გარემოებაში და როდის გარდაიცვალა ქართველი სამხედრო ოჯახს მომხდარის შესახებ თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ შეატყობინა. გიორგი კიკაძე ქალაქ რუსთავიდან იყო. მის სახლთან უკვე ორი დღეა ხალხმრავლობაა. ძალიან ახლოს ვიცნობდი ამ პიროვნებას და ძალიან უკეთილშობილი ადამიანი იყო. ჩემთვის ძალიან მტკივნეულია მასზე ლაპარაკი საერთოდ. ჩვენ სეზონში გაიზარდა, ბავშვობიდან ვიცნობდი. ჯარში ვიცი, რომ დიდი ხანი იყო, ზუსტად რიცხვი არ ვიცი. მსახურობდა, 39-ში მოვიდნენ და უთხრეს, რომ ის მისი ბიჭი დაიკარგა. დაღუპის ამბავი ძალიან გვიან გავიგეთ, მაგრამ კიდევ ჰქონდა იმედი.